Soprios ciudevam, șuidobis mocuarulim, șuidobis șemcneli, garantiis mimțemi leadership, asemenea Marta Sakartvelos premier ministrma, șuidobis forumis monazileps. Cartul Iocnevis, Martelobis, Tower Munaporatki, Ucueti, Uprecedetum, șuidoba da stabilul, roba da sahela. Iar le are vașilma regionis, Usaptoeba și Sakartvelos Rosada, șesta zlebluba de ci saubra, garda amisa, tristez, și Kidevert Haldahena, somhet Azerbaidjan, șorișuam, lobișeta oseba. Taurobis meteori panel și somehetis premier ministr Tanertad Munațileuda, Nicol Pașinian, ma colega se eurocomisii, da de pitica de scotileba pira de dmiulul. Sa irakli haribașul, ma kidevert halm capiut gaț, ha da cuatne sutsuleli arcevani romgahtes, Evropis srupasovani zevri, am proces și kei saprangetis roli didie. Și se bamisat, nișnolovani go Emmanuel Macron tan pirispir șehodra rați mediestan taurobis meteori ma kidevert hal și apasa keti kardava parizi denguirteba. Tautrotem șuidobis parumit, da im ganschadebe bitrațca, eta colazem towersem, soplioșim șuidobis uzrumel copaze. Sakartvelos premier ministr Matkvarom, misiheli suplebis, towari amuțanai, osuțueti im șuidoba. Sakartvelo aris ocupire bulies, ocupația grzeldeba, da usilebelia sarta șorisus azucadobis, calischmeuiz gazr, da imisatui sromohtes de ocupația. Sakartvelo sa cu strategie ulimot pinebis politica arceului, da picropsimaze, partnereptan. Erta tu rogor igos uzrunvel qopili mshvidoba regionshi radgana es aris qvelaze didi gamotsveva aris tsinashe dgas rogorc regioni aseve mteli evropis kontinenti sadats mimdinareobs omi romelis rusetma daiqo da romlis dasasrulits archans igos saubari chvens rolze regionshi shuamavlobis kidev ertkhel deklaratsia da shetavazeba aseve iqo strategiul mokavshireobaze saubari somkhetan da azerbaijantan da sakartvelos premier ministra mshvidobis forumze saubari Risas aseve isa obra chvens evropul archevanze da evrokomisiis mier gatsemul pozitivur dasqnaze romelits ikneba tsinapiroba imisatvis rom liderebma dekemberši imsjelonda sakartvelo miigos kandidati statusi. Soplio și ძალიან ბევრი კონფლიქტია მოგვარებელი კრიზისი და ვინ იტანჯება ამ კრიზისისგან მოსახლეობა ჩვენი მოქალაქეები ჩვენ ცხოვრობთ იმ ერაში, სადაც არსებობს გაურკვევლობა, არაპროგნოზირებადი გარემო, ჩვენ მაგალითად ვიხილეთ ომი უკრაინაში, რომელიც მიმდინარეობს, მის დასრულებას ვერ ხედავთ, ჩვენ ხედავთ კრიზის ახლო აღმოსავლეთში, რაც ძალზე საშიშია, ხედავთ გაყიდულ კონფლიქტებს საქართველოში, მაგალითისთვის ოკუპაციას ჩვენი ტერიტორიებისას ხედავთ და გადაწყვეტილება არ ჩანს. Მრავალი კონფლიქტი დავინახეთ ჩვენ აფრიკაში, მსოფლიოს regionში გადაწყვეტილება და პასუხი ყველა ამ კონფლიქტზე უნდა გახდეს შვიდობა. Ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, თავრობამ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ შვიდობა იქნას მიღწეული, მინდა გამოვიყენო ეს შესაძლებლობა და საქართველოს წარმატების ისტორიაზე მოგითხროთ. Რას მივახციეთ ბოლო ათწლეულის განმავლობაში, როცა ხელისუფლებაში მოვედით 2012 წელს, საქართველოს 20% ტერიტორიისა იყო ოკუპირებული და კვლავ ოკუპირებულია რუსეთის მიერ. Ეს რაც გახლავთ, ყველაზე დიდი გამოწვევა ჩვენი რეალობისთვის. Პირველი ომი რომელიც მოხდა რუსეთსა და საქართველოს შორის მე-20 საუკუნეში. Ეს 21 საუკუნეში 2008 წელს მანამდე იყო ომი აფხაზეთში და სამხრეთ ოსეთში ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ამჟამად ოკუპირებულ ტერიტორიებზე, რომელსაც და სეპარატისტებს ხარს უჭერდა რუსეთის ფედერაცია. საქართველომ ძალიან ბევრი გამოწვევა გამოიარა 2008 წლის შემდეგ, ომის შემდეგ. ჩვენ ნახეთ კიდევ დიდი ომის დაწყება, რომელსაც ადგილი ჰქონდა 2 წლის წინ უკრაინაში. ეს არის ყველაზე დიდი გამოწვევა ჩვენთვის. გვინდა თუ არა ვეცდებით თუ არა თავიდან ავიცილოთ შემდგომი ესკალაცია და კონფრონტაცია სამწუხაროდ ომი ყველა ჩვენზე ზეგავლენას ახდენს. ომი ჩვენ მეზობელ რეგიონში, სომხეთში და აზერბაიჯანში, რა თქმა უნდა, ჩვენთვის შეშფოთების საგანია. საქართველო, როგორც ხშირად მითხავს და მინდა გავიმეორო, გახლავთ ძალიან ობიექტური მიუკერძოებელი შუამავალი ფასილიტატორი, მეგობრები, მეგობარი, ორივე ქვეყნის ამ ცხინვალე ურთიერთობა გაგვაჩნია სომხეთთან, აზერბაიჯანთან.
და პირადად მე ნდობით ახსავს ურთიერთობა მაქვს ორივე ლიდერთან. Შესაბამისად, საქართველოს ინტერესი გახლავთ უზრუნველყოფილი იყნეს ხანგრძლივი მშვიდობა და სტაბილურობა ჩვენ რეგიონში. ჩვენ ჩემი მთავრობა ჩვენ მოახერხეთ, ჩვენ მთავრობა მოახერხეთ. Მიგვეღწია უწყვეტი და უპრეცედენტო მშვიდობისთვისა და სტაბილურობისთვის ჩვენ ქვეყანაში. ყველა ხელმძღვანელობის პირობებში საქართველოში იყო ომები, კონფლიქტები, სამოქალაქო ომი, ტერიტორიებს კარგავდით. ეხლა არის ერთადერთი პერიოდი, როდესაც ომი არ არის საქართველოში, ჩვენ ტერიტორიებს არ კარგავთ, ვაძლიერებთ ქვეყანას, ვამდიდრებთ ქვეყანას და ეს გახლავთ ისეთი რამ, რასაც მოაქვს აყვავება ჩვენი ხალხისთვის, მოსახლეობისთვის. რა თქმა უნდა, გამოწვევა ოკუპაციასთან დაკავშირებით არ გამქრალა, მაგრამ ჩვენ ავირჩიეთ სტრატეგიული მოთმინების პოლიტიკა. რატომ ვაცხადებ ამას? იმიტომ რომ არის ისეთი საკითხები, რომელსაც დაუყოვნებლივ ვერ მოაგვარებ. საჭიროა მოთმინება, ხანგრძლივი სტრატეგია, სამოქმედო გეგმა და ამას უნდა მიყვე, უნდა იყო თანამიმდევრული აღნიშნულ გეგმის მიღწევაში. საქართველომ ბოლო 10 წლის განმავლობაში მოგახსენებთ, ძალიან შთამბეჭდავი რეფორმები განახორციელა. ჰქონდა მიღწევები, მე ჰქონდა პატივი 2014 წელს მომეწერა ხელი ასოცირების ხელშეკრულებისთვის, თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებისთვის მივიღეთ უვიზო რეჟიმი ევროკავშირთან, გასულ წელს იყო ისტორიული წელი, მივიღეთ ევროპული პერსპექტივა და ორი დღის წინ ეს კიდევ ერთი ისტორიული გადაწყვეტილება იყო მიღებული ევროპული კომისიის მხრიდან, რომელმაც მისცა ევროპულ საბჭოს რეკომენდაცია საქართველოს მინიჭებოდა კანდიდატის სტატუსს. ეს არის ისტორიული მიღწევა, იმიტომ რომ ჩემმა საქართველოს მოსახლეობამ, ჩემმა პარტიამ, მართველმა პარტიამ კონკრეტული გადაწყვეტილება მიიღო, შეუქცევადი გადაწყვეტილება, რომ უნდა დაუახლოვდეთ ევროპას და გავხდეთ სრულუფლებიანი წევრები ევროკავშირის და ჩვენ ამ მიმართულებით თანამიმდევრულად ნაბიჯ-ნაბიჯ მივდივართ, უახლოვდებით. აი ამ ეროვნული გეგმის განხორციელებას ჩვენ შევძელით, გაგვეზარდა ჩვენი ეკონომიკა 2012 წლის შემდეგ, გასამაგდა ჩვენი ეკონომიკური მაჩვენებლები და მთლიანი შიდა პროდუქტი ამერიკის დოლარებში გასამაგდა, გაორმაგდა ბოლო წლებში. ჩვენ ვართ ერთ-ერთი სწრაფად მზარდი ეკონომიკა მსოფლიოში სომხეთთან ერთად და ეს არ არის შემთხვევითი. ჩვენ ვქმნით კარგ პოლიტიკას, კარგ მართულობას, უზრუნველყოფთ სწრაფ ძლიერ ეკონომიკურ ზრდას ჩვენი მოსახლეობისთვის, რასაც მოაქვს დამატებითი დასაქმების შესაძლებლობები, სტაბილურობა, პროგნოზირებადობა ბიზნესისთვის, პირდაპირი უცხოური ინვესტიციები სარეკორდო იყო გასულ წელს, ყველაზე დაბალი მაჩვენებელია სიღარიბის, უმუშევრობის, ქვეყნის რესურსები არის ისტორიულად ყველაზე მაღალ მაჩვენებელზე. არაფერი არ მოხდება, თუ სიმშვიდე და მშვიდობა არ იქნა საქართველოში. ეს არის გადამწყვეტი ნაკლები ჭირდება ჩვენ, ისინი ვინც ომისკენ მოუწოდებენ და მშვიდობისკენ ორიენტირებული, მშვიდობაზე ორიენტირებული ხალხი უფრო მეტად ჭირდება ჩვენ. შეშფოთებულები ვარ და გვაინტერესებს როგორ განვითარდება სიტუაცია უკრაინაში, ახლო აღმოსავლეთში. ჩვენ საქართველოს სომხეთი მცირე ქვეყნები ვართ, მაგრამ ძლიერი ერები, ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე უფრო maintaining peace stability ძველი ერები მსოფლიოში და ჩვენ გვინდა უზრუნველყო სტაბილურობა და აყვავება ჩვენი მოქალაქეებისთვის. ჩემი პოზიცია გახლავთ, რომ სოფლიოში სხვადასხვა ერებს ჭირდებათ სიცხადე, პროგნოზირებადობა. ჩვენ ვერ ვხედავთ ამას, ვერ ვხედავთ რა იქნება მომავალში. ვის შეუძლია მოაგვაროს ესეთი ტიპის პრობლემები? დიდ ქვეყნებს შეუძლიათ, დიდ ზესახელმწიფოებს და ქვეყნები, როგორიც არის საქართველო, სომხეთი, აზერბაიჯანი, გავმეორდებით, მათ ჭირდებათ ნათელი ხედვა დასავლეთის
Didi, სახელმწიფოების მხრიდან, კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო და დავადასტურო, რომ საქართველო დაინტერესებულია იმაში, რომ შენარჩუნდეს მშვიდობა და სტაბილურობა. Ჩვენ აბსოლუტურად დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენ შევძლებთ მიუახციოთ ჩვენი ტერიტორიების დეოკუპაციას ნაბიჯ-ნაბიჯ. Ჩვენი მოუხრელი This is the only choice da, that Zunli politikit ez gakhlavt ertaderti archevani rat sakartvelos gaachnie kidev ertsakits minda khaze gausva bolo 10 tslis ganmalobashi chven araferi ar gaguiketebia chveni suverenitetis territoriul mtlianobis da eronuli interesebis kharze qualapers uaketebt chveni khalkhistvis qualapers uaketebt imistvis rats ari sauketeso chveni mosakhleobistvis da chveni momavlistvis 2 tslis cin chven zarmatebit chavataret mediatsia shuamavloba es iqo ert-erti pretsedenti mediatsis romeli chemkvenit premier ministr pashinyantan da prezident aliyevtan rodesats 15 tqe gaantavisufla azerbayjanma kartuli shuamavlobit da somkhetma gadassa დანაღმული ტერიტორიების რუკა საქართველოს შეუძლია მიაღწიოს აღნიშნულ შედეგებს და ნდობა გადამწყვეტია იმიტომ რომ თუ ვინმე შუამავლობას მედიაციას თავაზობს ორივე მხარე უნდა ენდობოდეს მას თუ არ იქნება ნდობა არ იქნება წარმატებული შუამავლობა და დავოში გავაკეთე განცხადება შეიძლება მხარეები ერთმანეთს არ ენდობოდნენ მაგრამ უნდა არსებობდეს თანაშრომლობა მოლაპარაკების მშვიდობიანი დიალოგის გარეშე არ იქნება არ დაისადგურებს მშვიდობა შეშფოთებულები ვართ აი ამ ომებთან დაკავშირებით მიმდინარე ომებთან დაკავშირებით კრიზისებთან დაკავშირებით რაც სოფლიოში ადგილი აქვს მიმდინარე კრიზისი ახლო აღმოსავლეთში შუა აღმოსავლეთში ხამასა და ისრაელს შორის საქართველო გმობს ტერორიზმს ტერორისტულ თავდასხმებს სამშვიდობო მშვიდობიან მოსახლეობაზე და თავიდან რაც თქვი იმის გამეორება მსურს ქვეყნებს ჭირდება გადაწყვეტილება თუ თქვენ ვერ მოაგვარებთ ომით საკითხი უნდა დაჯდეთ და მოლაპარაკება აწარმოოთ მინდოდა decision of european მივესალმო ევროკომისიის გადაწყვეტილებას რომ european council to რეკომენდაცია გასცა რომ status to georgia ევროპის and i think საბჭოსადმი საქართველოს მიენიჭოს კანდიდატის სტატუსი ეს ძალიან მნიშვნელოვანია მე მინდოდა European Council მას შემდეგ რაც ევროპული საბჭო მიიღებს გადაწყვეტილებას მინდოდა ოფიციალურად მიმელოცა ქართველი კოლეგისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია და ჩვენ ძალიან ყურადღებით ვაკვირდებით იმას თუ რა ხდება უსურვებთ საქართველოს წარმატებას ამ გზაზე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ მისი ხელისუფლება იქნება ყველას მოკავშირე, ვინც გააკეთებს მშვიდობის სასარგებლოდ არჩევან საქართველოს მშვიდობა, სტაბილურობა და მეტი უსაფრთხოება სჭირდება იმისათვის, რომ განვითარდეს, იყოს კეთილდღეობა და გააგრძელოს ის რეფორმები, რაც აუცილებლად მიიყვანს საქართველოს ევროკავშირის სრულ უფლებიან წევრობამდე. მას შემდეგ, რაც დასრულდა ეს პანელური დისკუსია სამხრეთ კავკასიაზე, სიაზე ჩვენ ვესაუბრეთ საქართველოს პრემიერ-მინისტრს და პირველივე კითხვა მას დავუსვით ემანუელ მაკრონთან გამართული შეხვედრის შესახებ მიიღო თუ არა საქართველოს პრემიერმა იმის გარანტია რომ საფრანგეთი ისევე როგორც დანარჩენი სახელმწიფოები იქნებიან საქართველოს გვერდი 15 დეკემბერს და ის რეკომენდაცია რომელიც ევროკომისიიდან გაიცა დაგვირგვინდება უკვე პოლიტიკური გადაწყვეტილებით დეკემბერში და ქვეყანას მიენიჭება კანდიდატის სტატუსი ირაკლი ღარიბაშვილი აცხადებს, რომ მას არ ეგულება ევროპაში არც ერთი ქვეყანა, რომელიც ამის წინააღმდეგ წავა. ბატონ მაკრონთან მე მქონდა ძალიან შინაარსიანი საუბარი. ბუნებრივია ჩვენ შევეხეთ ორი ქვეყნის შორის არსებულ ურთიერთობებს, მეგობრობას. მე მას ვუთხარი, რომ ჩვენ ძალიან ვაფასებთ აი ამ დამოკიდებულებას, რომელიც მისი მხრიდან იქნა წარმოჩენილი. და რა თქმა უნდა, საფრანგეთი არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანა
და ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის გზაზე საფრანგეთის მხარდაჭერას აქვს უდავოდ ძალიან დიდი მნიშვნელობა. Ამიტომ პრეზიდენტ მაკრონთან ვუნებრივ ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას. Მისგან მივიღე მხარდამჭერი სიტყვები, მან მითხრა რომ საფრანგეთი მხარს დაუჭერს ჩვენი ქვეყნის მისწრაფებას ევროპულ გზაზე. Rat cum am mai multe informații cu care ne-aș arăta bunit, cum ar trebui să fie, aim reforme din procese români, ce nu am mertat gaviaret. Mi-a se utcari președinte Macron s-a rămat cum des procese a strul de vamit, ta e saris procese români, unde gardzel des, ce n-am azgavat zilept, ce n-am mitrat cum da halit a zigada dis, cadau divart, da gada dis cu care n-am agram, procese unde gardzel des, da, ideofrum meț armate, vas unami vaxiut. Ce n-i sabolo mizani buni brebiaris, mă lupar că e bis gasta, n-aș endu cu sabolo გაწევრიანება ევროკავშირში. Ასე რა თქმა უნდა, წლები დაშვიდება, მაგრამ ჩვენ ამისთვის უნდა მოვამზადოთ ჩვენი ქვეყანა. ბუნებრივია, ერთ დღეში და ორ დღეში ვერ მოხერხდება. Მაგრამ ის წარმატება და ის პროგრესი, რომელსაც ჩვენ მივახციეთ, შეიძლება ითქვას ნამდვილად გააჭიროების გარეშე, რომ ეს არის ნამდვილად ხელშესახები ჩვენი ხალხისთვის, ასოცირება თავისუფლად ვაჭრობა უიზო რეჟიმი. ახლა უკვე ეს სიმბოლური დაგვირგვინება მთელი ამ 10-წლიანი პროცესის. Კანდიდატი სტატუსი არის ძალიან დიდი მიღწევა ჩვენ მადლიერნი ვართ საფრანგეთის, მადლიერნი ვართ საფრანგეთის პრეზიდენტის მაკრონის, რომელმაც ასეთი მხარდაჭერა გამოუცხადა ჩვენს ქვეყანას და ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციას. მე ასევე მისაგებ შემთხვევით და კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო პრეზიდენტ ურსულა ფონ დერ ლაიენს, შარლ მიშელს, ჩვენს მეგობარს ოლივერ ვარჰეის და ყველას, ვინც იყო მხარდამჭერი და ვინც რჩება მხარდაჭერა ჩვენი ქვეყნის წარმატების. Ჩვენ ინტენსიურ მუშაობას ვაგრძელებთ. Საგანგებო მინისტრმა თითქმის ყველა ქვეყანა მოიარა და მე პირადად ჰქონდა კომუნიკაცია თითქმის ყველა ლიდერთან, ევროპელ ლიდერთან. Მე დღეს არ მეგულება არც ერთი ევროპაში არც ერთი ქვეყანა, რომელიც მხარს არ დაუჭერს ჩვენი ქვეყნის შემდეგ ეტაპზე გადასვლას, ანუ სტატუსის მინიჭებს უკვე ოფიციალურად, მით უმეტეს მას შემდეგ, რაც უკვე ევროკომისიამ გასცა რეკომენდაცია, თქვა, რომ ისინი მიღწეულ შედეგზე დაყრდნობით აძლევენ რეკომენდაციას ქვეყანას, რომ მიეცეს სტატუსი. Ასე რომ მე ვფიქრობ, მოლოდინები არის პოზიტიური, არ გონია რაიმე შეიცვალოს. Ჩვენ უნდა გავაგრძელოთ მუშაობა, ჩვენ გვექნება მჭიდრო კოორდინაცია ჩვენს ევროპელ მეგობრებთან, კოლეგებთან და მე ვფიქრობ, ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. გადაწყვეტილება 15 დეკემბერს უნდა მიიღონ ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერებმა. მანამდე იქნება ევროკავშირის ხელმძღვანელებთან საუბარი საქართველოსზე, იმ რეფორმებზე და რეკომენდაციებზე, რომელიც აქვს საქართველოს წინ, და ასევე პოლიტიკური გადაწყვეტილების მნიშვნელობაზე შედგება მაშინ, როდესაც იქნება ბრიუსელში ევროკავშირის საქართველოს ასოცირების საბჭო და მაღალ დონეზე იქნება საუბარი ყველა იმ საკითხზე, რომელიც უკავშირდება კანდიდატის სტატუსს და მოლაპარაკებების გახსნას. დღესვე პარიზში ამ კომენტარის დროს გააკეთა ირაკლი ღარებაშვილმა განცხადება კიდევ ერთ კონტექსტზე, ვინ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს და ვინ მიიღო ეს რეკომენდაცია ხალხმა თუ ხელისუფლებამ. ამ თემაზე მუდმივად მიმდინარეობს საუბარი. ირაკლი ღარებაშვილი ამბობს, რომ ევროკომისიის დასკვნამ ეს ნარატივი შეცვალა, ვინაიდან დასკვნაში წერია, რომ საქართველოს ხელისუფლებამ გაატარა ის რეფორმები, რომელმაც განაპირობა დადებითი დასკვნა. Ამ გადაწყვეტილებით და იმ ჩანაწერით, რომელიც ჩვენ ვიხილეთ, პირველშემ თქვა, რომ აი სპეკულაციები უსაფუძვლო და დაუსაბუთებელი, უსუსური შემთხვევაში დასრულებულია, რომ თითქოს იგი მთავრობას არაფერი გაუკეთებია, მთავრობა არ იმსახურებს და ხალხი იმსახურებს. უკაცრავად და შარშან ხალხი არ იყო ჩვენთან, ჩვენს ქვეყანაში ხალხი არ იმსახურებდა შარშან. Машин როცა იგივე ადამიანები რომლებიც დღეს აი ამას უსინდისოდ იმეორებენ, არაფერი არ გაუკეთებიათ იმისთვის, რომ ქვეყანას შარშანვე მიიღო სტატუსი პირიქით. პირდაპირ საბოტაჟს ეწეოდნენ, რომ ქვეყანას არ მიიღო სტატუსი. ეს რეალობა. ასევე ადამიანები რომლებიც ნახეს რა, ან შეიძლება ინფორმაცია მიიღეს, რომ ქვეყანა მიიღებდა სტატუსს, სადეს უსუსურად რაღაც ქულების ჩაწერა. Თავარი რა მოიწყებათ ამ ადამიანებს? Თავარი ის კი არ არის, ვინ რა ქულას ჩაიწერს. Თავარი არის ის, რომ ქვეყანა მიიღოს სტატუსი, ქვეყანა გაძლიერდეს, გავითარდეს, წინ წავიდეს. ეს არის თავარი ამოცანა. აი ეს უნდა იყოს თავარი ინტერესი. ხალხზე აპელირება და აქცენტის გაკეთება არის უსუსური მცდელობა. ეს პირდაპირ მიანიშნებს, რომ შეფარებულები არიან აი ამ უსულ განმარტებას. შარშან, რატომ არ ახსოვთ ჩვენი ხალხი, როცა იგივე რეზოლუცია მიაღებინეს თავის პარტნიორ დიდ პარტიებს, ევროპის სახალხო პარტიას და სხვებს,
როცა პირდაპირ ანტი ქართული რეზოლუციები დაასპონსორეს და მიაღებინეს, რომ მაშინ ესე იგი თურმე არ იმსახურებდა საქართველოს სტატუსს. ჩვენ პირდაპირ გვესმოდა მოწოდებები, რომ თურმე ქვეყანა არ იმსახურებს სტატუსს, ქვეყანა არ არის მზა და ასე შემდეგ. ამ დროს ჩვენზე ბევრად უკან მდგომი ქვეყანა უკრაინა, მოლდოვა, დღესაც ჩვენ ვუსრებთ ბევრი ათჯერ ორივე ქვეყანას და ყველას, მე არ ვიდრები, მაგრამ მინდა თქვა, რომ ფაქტი არის ფაქტი და სიმართლე უნდა თქვა პირდაპირ. Машин მათ მიიღეს და ჩვენ არ მივიღეთ. Машин ხალხი არავის არ გახსენებია პირიქით. Ეს უ გაწერვის მცდელობა, ჩვენი ხალხის გაწერვის მცდელობა. Თორსა ასეთი არასორი გზანული გამოაგზავნეს შაშა. Მაგრამ მიხარია რომ ეს ჩამოვიტოვეთ, ეს წარსულში დარჩა, ეს ასე თქვა დავარქვათ ეს გაუგებრობა. Ამოწურული არის და მიღწეული არის შედეგი. Და რა ვსაუბრია შედეგზე დაფუძნებული გადაწყვეტილება არის ეს. Პირდაპირ ჩაწერულო. Მიღწეული შედეგების გათვალისწინებით ქვეყანამ უნდა მიიღო სტატუსი. აი ეს სერია ევროკომისიის გაწყვეტილებაში და მათ რეკომენდაციაში. Ამით ყველაფერი არის დასრულებული, სპეკულაციები რომ თურმე ესე იგი ჩვენი მთავრობის დროს. უბრალოდ რაოდენ ჩვენი მთავრობის დროს მიიღო ქვეყანამ ყველაფერი თუ რაიმე მისაღები ჰქონდა ბოლო 10 წელიწადში. არავის არ გაუკეთებია ევროინტეგრაციის გზაზე იმაზე მეტი ვიდრე ჩვენ გავაკეთეთ. არავის არც ერთ მთავრობას ბოლო 20 წელს განმავლობაში. ეს გავაკეთეთ ჩვენ, გავაკეთა ქართულმა უცნებამ, იქნება დასუსტირებში დახმება, თავის ფორმაჭრობა, ვიზო რეჟიმი, პერსპექტივა და ხალხის სტატუსი. აი ეს არის დაგვირგვინება ჩვენი ეფექტიანი მართლობის. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ ქვეყანას ახლა არ სჭირდება სპეკულაციები, ახლა სჭირდება რეფორმები, ერთად მუშაობა, თანხმობა იმაზე, რომ ეს ყველაფერი გაგრძელდეს და დიდი წარმატება, რომელიც ერთად უნდა ვიზეიმოთ ყველა 15 დეკემბერს. სტატუსზე და პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე მშვიდობის ფორუმის დაწყებამდე საქართველოს პრემიერ-მინისტრი ამ თემაზე მსჯელობდა ქვეყნის პრეზიდენტთან ემანუელ მაკრონთან, როდესაც იყო პირისპირ შეხვედრა. გარდა ამისა, ცოტახნის წინ გავრცელდა ფოტომასალა პრეზიდენტმა და საფრანგეთის პირველმა ლედიმ უმასპინძლეს მშვიდობის ფორუმზე ჩამოსულ სტუმრებს, მაღალი რანგის სტუმრებს, უკვე ოფიციალურ ვახშამზე, სადაც კიდევ ერთხელ შეხვდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი ემანუელ მაკრონს. თქვენ ხედავთ ამ შეხვედრის და ვახშმის ფოტომასალას. მშვიდობის ფორუმი გრძელდება და საქართველო აგრძელებს ასევე მჭიდრო კოორდინაციას პარტნიორებთან, რათა 15 დეკემბერი იყოს წარმატების დღე საქართველოსთვის. Მადლობა კეთე, ეს კეთევან კარდავა იყო.